ეთერში მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის არის ახალი სამდესოფო ჩარვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ხალხმრავალი არხზე საგარეჯოს რაიონის სოფელ იორმუღანლოში სოფლის ცენტრში 1500 მეტი ადამიანი შეიკრიბა. ისინი შვიდი სოფლის კუთვნილი მიწების დაბრუნებას ითხოვენ, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ ირანული წარმოშობის ბრიტანეთის მოქალაქეს ფარული გარიგების შედეგად მიყიდა. თავის დროზე ამ უკანონობას წინ აღუდგა სოფლის რწმუნებული, რომელიც ორი წლის წინ ქრთამის აღების ბრალდებით დააკავეს. მისი დაკავების შემდეგ კი ხელისუფლებას ბრძა გაეხსნა, 30,000-მდე ადამიანისთვის მიწა გაეყიდა. თანასოფლელები პატიმრობიდან ყოფილი რწმუნებულის გათავისუფლებასაც ითხოვენ. იორმუღანლოში დღეს დილიდან მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი ვრცლად დღევანდელი არხისა და საქართველოში აზერბაიჯანულენოვანი მოსახლეობის პრობლემების შესახებ. ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ეს არის ნაციონალობა, ეს არის უბედრობა. ამ ხალხის უბედრობა, სად უნდა გადავიდეს ამ ეტალა ხალხი, რომ გადავიდეს აქედან, მაშინ უნდა უთხარდეს გადასახლდეს ადით. კი ბატონო. ვინაგან გულადლარ მანა? არანაირი გასი ქანი არ აგენაცვალ ჩვენ სოფეს. სუ გაიყიდა მიწები, ხალხი დარჩა ჰაერში. რა უნდა ვქნათ ჩვენ თვითონაც ვერ გავგიათ, ვის უნდა მიმართოთ, ვის უნდა მივაკითხოთ ამ საკითხზე, ვისაც მივაკითხავთ, ყველა იხურავს კარებსა და ჩვენი საქმე არ არის, ჩვენი საქმე არ არის. მაგრამ ვის უნდა მიმართოთ? რა ხდება ამ თავრობაში? ვერაფერი ვერ გაგვიგი. მე მიწებზე ჩვენ ვიფიქრეთ, ვიჩალჩეთ და ციხეში ჩავარდით. ახლა მე მაგ მიწებზე ლაპარაკ საერთოდ არ მინდა. რა თუ უნდა ცუდა იყო, ოღონდ შემძმა გამოვშა. აი ამ ხალხს თხო, ელა იყო პირდა ეგა, პირდა ეგა, პირდა ეგა. მოქალაქე არა ვარ, საქართველოს მოქალაქე არა ვარ ჩვენ. ამდენ ჩვენ ცხოვრობთ мама papa აკა. ეხლა ჩვენი მიზე გააყიდეთ. ირანელები არ საძავრ დაგარგულია. ირანელი ხოც თქვენი ძვერია, გასულს თქვენ რო გარგაც ვიცი. რატომ? რატომ ისა აიღეს ჩვენ წარშეს არი? რა მიზეზი? იორმუღანლოს პრობლემებს ჩვენ მომდევნო გამოშვებებში საუბრუნდებით. მეცხრე არხზე გასული რეპორტაჟის შემდეგ მესტიაში კოშკების რეაბილიტაციაზე ზრუნვა დაიწყეს. სამი დღის წინ გასულ სიუჟეტში საუბარი იყო იმაზე, რომ მესტიის სოფლებში, ლუჰაში, ცხუმარსა და ლიხამულაში მრავალსაუკუნოვანი ნაგებობები ინგრევა. მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლებისგან ითხოვენ. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე დაინტერესდნენ ისტორიული კოშკები, თუმცა მათ მხოლოდ ის სოფლები მოინახულეს, რომლებზეც მეცხრე არხის სიუჟეტში იყო საუბარი. ტელეკომპანიას დახმარებისთვის კიდევ რამდენიმე სოფელმა მიმართა. პირდაპირ ეთერში ვთავთ მესტიას დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა ისაუბრებს. გურამ, გამარჯობა, დისმენთ. მეცხრე არხისა და რადიო თავისუფლების რეპორტაჟებს უშედეგოდ არჩაულია. უკვე ხელისუფლება სვანეთის მივიწყებულ სოფლებში ჩავიდა მას შემდეგ, რაც გაშუქდა მწვავე საკითხების შესახებ რეპორტაჟები ჩვენს ეთერში. სოფელ ქვედალუხაში გუშინ რაიონის არქიტექტორმა ნუგზარ ჩხეტიანმა სპეციალისტებთან ერთად დადეშკელიანების ნახევრად დანგრეული კოშკი მოინახულა. ეს კოშკი თარიღდება მე-11-მე საუკუნეებით და ერთადერთია ამ სოფელში, რომელიც შემორჩა. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ ეს პირველი შემთხვევაა, როცა მთავრობა საკითხით დაინტერესდა და ისინი აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ მათი დახმარება მხოლოდ მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ამ პრობლემის შესახებ მეცხრე არხის ეთერში გავიდა რეპორტაჟი. ასევე მწვავე ვითარება სოფლებში ზედალუხა, ცხუმარი და ლახამულა, ეს სოფლებიც ხელისუფლებამ უკვე მოინახულა. გუშინდელი ის იყო პირველი ხელისუფლებიდან, რომ ვინმე მოსულიყო და ვინმე დაინტერესებული იყო ჩვენ სოფელში მაგალითად. აქამდე არც არავინ არ მოსულა და არც არავის არ შეუწუხებია. პირიქით, ჩვენ სოფელი აი გადახურული, თქვენ რომ ნახეთ, ისიც ჩვენი ძალებით, ეხლა ორჯერ სამჯერაა ჩვენი ძალებით გადახურული და რაც არის ეს დანარჩენი, ეხლა ხელისუფლებისაგან საერთოდ ყურადღება არასდროს არ ყოფილა დღემდე. სატელევიზიო რეპორტაჟს უკავშირებთ ამას? ალბათ, აუცილებლად. აბა, თან საარჩევნო პერიოდია, ეხლა საარჩევნო წელია და სიუჟეტი რო გავიდა, სხვა ბიუჯეტში რომ მიდარიყო მაგი, აქამდეც იქნებოდა რაღაც ცნობი. მარტო ქებადიდებით სოფელი არ შენდება, თუ კრიტიკულად არ მიუდექით საქმიანობას ერთმანეთს, არ გამომარფე. ის სოფლები, რომლის შესახებაც რამდენიმე დღის წინ მეცხრე არხმა გიამბოთ, მოინახულას რაიონის არქიტექტორმა ნუგზარ ჩხეტიანმა სპეციალისტებთან ერთად. ისინი დახმარებას პირდებიან სოფელს კოშკის საკონსერვაციო სამუშაოებში, თუმცა კონკრეტულად თუ როდის დაიწყება მუშაობა, ეს უცნობია. უკვე სპეციალისტებმა შეადგინეს ნახაზები. ამის პარალელურად კი სამწუხაროდ კვლავ მოუგვარებელია პრობლემები იმ სოფლებში, სადაც ჟურნალისტები ჯერ არ ჩასულან. მაგალითად, სოფელი დოლი მოსახლეობა
ნაგებობების განიცლება სოფელში 20-ზე მეტი უნიკალური კოშკია, რომელთაგანაც მხოლოდ ნანგრევებია შემორჩენილი და ადგილობრივები გაუსაძლის პირობებზე საუბრობენ. მათი თქმით, როგორც ჩანს, ხელისუფლება სოფლის პრობლემებით მხოლოდ იმ შემთხვევაში ინტერესდება, თუ უკვე ამ პრობლემებს მედია აშუქებს, მედია იწყებს ამ პრობლემებზე ხმამაღლა საუბარს. ფაქტია, რომ ხელისუფლებამ დღემდე მხოლოდ ის სოფლები მოინახულა, რომელიც ვიდეო რეპორტაჟში ჩვენმა მაყურებელმა ნახა. ყურადღება ამაზე არასდროს არ იყოფება საერთოდ და ჩვენი სოფლის მიმართ. გზას არ აღვობს გზა. დასასრულია გზა, როგორი გზა არის და როგორ ამოხვდე თქვენ თვითონ ახალბეთ რა. დანგრეულია თითქმის მთელი სოფელი, ინგრევა რა, გადის აქედან ხალხი და გადასული არის საცხოვრებლად და არის ასეთ მდგომარეობაში ვარ. თემის დეტალებზე ჩვენ შევეცადეთ გავსაუბრებოდით მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელს შმაგინაკანს, თუმცა მან სატელეფონო საუბრისას გვისაყვედურა მწვავე რეპორტაჟის გამო დააღნიშნა, რომ მეცხრე არხთან საუბარს ის არ აპირებს. მისგან განსხვავებით მოკლე კომენტარი შემოიფარგლა მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე გოჩა ქალდანი. მან განაცხადა, რომ ფრცლად ამ თემის დეტალებზე ის უკვე შეძლებს ერთკვირაში საუბარს, როცა სპეციალისტები სამუშაო გეგმას დადებენ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მესტიიდან ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა საუბრობდა განვრცობ დრამოშებას შეფასე ბურჯში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებულ გუშინდელ განცხადებას ეხმაურებიან, სადაც ნათქვამია, რომ შეფასე ბურჯი ქართული ოცნების პარტიულ ოფისებში ძვირადღირებულ სარემონტო სამუშაოებს ასრულებდა, თუმცა ოფიციალურ დოკუმენტებს აყალბებდა. კონტრარგუმენტები ორ კომპანიაში ბურჯში აცხადებენ, რომ მოგვიანებით უწყება იტყვება და მეცხრე არხის ხელშეკრულებებს აჩვენებენ, რის საფუძველზეც კომპანია ოფიციალურად ეწოდა კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს სატრანსპორტო სახურებას. წერილში, რომელიც ანდარიშების დაყადაღების შემდეგ ბურჯმა მიიღო, ასევე წერია, რომ სასამართლომ შეფასა ბურჯი ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ კომპანიად მიიჩნია და მისი გამოყენებით ივანიშვილი უკანონოდ აფინანსებს საკუთარ საარჩევნო კამპანიას. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეფასა ბურჯი 8 მილიონი ლარით ქუშინ დააჯარიმა. დააყადაღეს საბანკო ანგარიშები და ქონება. ქალბატონ ნათია მოგელაძეს ურჩევდი ჯერ თავის უწყებაში გამოძიების ჩატარებას, იმის გარკვევას, თუ როგორ აღმოჩნდა აღნიშნული საბუთი ჩვენს მიერ წარდგენილ საბუთებში და შემდეგ ამ საბუთების პროკურატურისთვის გადაგზავნას. ეხლა, რაც შეეხება თავად ამ დოკუმენტის ნამდვილობას, დოკუმენტი მე გადმოგეცით, ამიტომაც შეგიძლიათ ვიზუალურად ნახოთ. მის სიყალბეზე მეტყველებს არამხოლოდ სათაური, არამედ ჩინაარსი. არის მითითებული ესეთი მისამა: თბილისი გორგასალის 81 ოფისის რემონტი 120,000. დღეს ვე შეგვიძლია ვიხვიდეთ გორგასალის 81-ში და ნახოთ რა რემონტია, საერთოდ შენობა თუ ღირს ამდენი და ნახოთ რა ხდება იქ. აი ძალიან მინდა რომ მიხვიდე და დააფიქსიროთ. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ჩეპესე ბურჯს ჯარიმის სახით 8,644,140 ლარის გადახდა დაეტისრა. 45 ავტომობილი კოალიცია ქართული ოცნების პარტიებს სამი არციის განმავლობაში სამი დღით ყავდათ დაქირავებული. კონტროლის პალატა მანქანების საერთო ღირებულება 864,000 ლარი იანგარიშა და მომსახურების საფასურად ჩათვალა. სასამართლო კი კონტროლის პალატის მონაცემებს დაეხმო. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში ჩეპესე ბურჯის მეორე საკითხიც განიხილება. სასამართლო კომპანიის მიერ კოალიცია ქართული ოცნების ოფისების რემონტზე დაწეულ ფასებთან დაკავშირებით მსჯელობს. კონტროლის პალატა ამჯერად კომპანიის 4,700,000 ლარით დაჯარიმებას ითხოვს. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ საქალაქო სასამართლოს და ბოლო ინფორმაციით განცა პაპავაძე. აუდიტის სამსახურის მიერ შეფასე ბურჯის მისამართი წაყენებულ ბრალს, რომლის მიხედვითაც კომპანია ქართული ოცნების ოფისებს არემონტებდა, თუმცა ოფიციალურ დოკუმენტებში უკვე მიზერულ თანხებს მიუთითებდა. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, დღეს სასამართლოზე ისინი წარადგენენ ყველანაირ დოკუმენტს, სადაც უკვე რეალურად იქნება მამითებული ის სანხები, რაც პარტიული ოფისების რემონტისთვის გაიწია. სასამართლო აპირებს შეფასა ბურჯის უკვე 4,700,000 ლარით დაჯარიმებას, იმის გამო, რომ ვითომ ბურჯმა შეასრულა გარკვეული სახის სარემონტო სამუშაოები და შესაბამისად აღნიშნული სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩათვალა უკანონო შემოწირულობად. ჩვენ ბუნებრივი არ ვეთანხმები, ჩვენი პოზიციები გვაქვს, მაგრამ წინას არ ვიცი, რომ სასამართლო არც ერთ არგუმენტს არ გაითვალისწინებს.
დღეს საქალაქო სასამართლო კონტროლის პალატის სარჩელი ელიტა ბურჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით დააკმაყოფილა და კომპანია 8,654,610 ლარით დააჯარიმა. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, მათ სასამართლო პროცესზე წარადგინეს მტკიცებულებები, კერძოდ ხელშეკრულებები და ანგარიშწორებები, რომლებიც გაფორმებული ჰქონდათ პოლიტიკურ პარტიებთან ავტოსატრანსპორტო მომსახურების გაწევისთვის, თუმცა მოსამართლემ გადაწყვეტილების მიღებისას ეს მტკიცებულებები არ გაითვალისწინა. არა სამუშაო საათებში ჩვენ შევიტყვეთ უკვე, რომ ჩვენი კომპანიის დაჯარიმება ხდებოდა დაახლოებით 8 მილიონზე მეტი, 9 მილიონ ლარამდე იყო. დაახლოებით 1 საათნახევრის ინტერვალში კიდევ მეორე პაკეტი მივიღეთ იგივე უწყებისგან, რომლის მიხედვითაც დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე კიდევ მეორე ჯარიმა გამოუწერეს ჩვენ კომპანიას. და მანამდე ჩვენ შემთხვევით შევიტყვეთ, რომ ბანკში ჩვენი ანგარიში უკვე დაღადაღებული იყო. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პირველი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას უკვე სააპელაციო სასამართლოში გაასაჩურებენ, ასევე საქმეში ჩართავენ საერთაშორისო და მედია ორგანიზაციებს. პირდაპირ ეთერში საქალაქო სასამართლოდან განცა პაპავაძე საუბრობდა პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირის სამართალ დამღობა ცნო და საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაუგზავნა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ამბობენ, რომ პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დასაბუთებლობის დასადრენად პირველ ეტაპზე 32 პირი მიიწვია. სამსახურის ინფორმაციით უწყება ვერ ჩაბარდა 5 პირს. დაიკითხა 27 ადამიანი მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით. გამოკითხვის შედეგად ჩამოწერილობის კანონიერება 17 პირმა ვერ დაასაბუთა. რაც მიმართ შედგა სამართალდამღოვის ოქმი და საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაერზავნა. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმცია უბრალოდ აღარ არსებობს და ყველანი ჩვენ დროდადრო ვალდებულები ვართ, როგორც ჩანს, გამოცხადდეთ მოგელაძეების და სხვათა წინაშე და ვამტკიცოთ ჭყალებში ჩვენი უდანაშაულობა. რას ნიშნავს ვერ დაამტკიცეს? ეს კონტროლის პალატის ამოცანაა, რომ დაამტკიცოს სამართალდარღვევა. და თუ ვერ ამტკიცეს, მაშინ სადამე სამართალდარღვევა არ არსებობს. სოფლოს ერთგზისა და ევროპის ხუთგზის ჩემპიონი სამბისტი უშანდი კუზანაშვილი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს. როგორც სპორტსმენის განცხადებაში, აღნიშნული პოლიტიკური ზეწოლის მიზეზი ფონდ ქართუს მიერ მისთვის ჩარიცხული პრემიალური თანხა გახდა. კუზანაშვილი აცხადებს, რომ 19 მაის საქართველოს სახელით კიდევ ერთხელ მოსკოვში იასპარეზა სამბოს ევროპის ჩემპიონატზე და მეხუთედ გახდა ჩემპიონი. ამის შემდეგ დაბრუნდა საქართველოში და დახმარებისთვის პირადად მიმართა ფონდ ქართუს. თხოვნის საფუძველზე ფონდმა 28 მაის საქველმოქმედო პრემიის სახით პირად ანდარიშზე ჩაურიცხა $10,000 ეკვივალენტი თანხა ლარებში. მასა და ფონდ ქართუს შორის თვალმოქმედების შესახებ გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, სოფელ მერეთში მომხდარი არეულობისთვის დაკავებული ნაციონალური მოძრაობის წევრები ვადაზე ადრე გაათავისუფლეს. ლაშა ჭიხლაძეს და ალექსანდრე ოდიშულს ჯორის რაიონულმა სასამართლომ 10-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ანალოგიური სასჯელი ქართული ოცნების ორმა წევრმაც მიიღო, სასამართლოს გადაწყვეტილება ორივე მხარემ გაასაჩივრა. თუმცა თბილისის სააპელაციო სასამართლომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების საჩივარი დააკმაყოფილა და ლაშა ჭიხლაძე და ალექსანდრე ოდიშული დაკავებიდან ორ დღეში გაათავისუფლა. გეკითხათ, რომ ორი ადამიანი, რომელიც ხელისუფლების მხრიდან იქნა ადმინისტრაციულ სასჯელზე წარდგენილი და მათაც ანალოგიურად მიესაჯათ 10 დღის სასჯელის ფუნდა, ის ადამიანები ორი დღის შემდეგ უკვე ქალაქში ჩადნენ. კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები, რომლებმაც 1 ივლისს მცხეთის აქციაში მიიღეს მონაწილეობა პოლიციაში დაიბარეს. ინფორმაციას ამის შესახებ მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. აქციის მონაწილეები, რომ ჟინვალის პოლიციაში დაიბარეს, ამას ქართული ოცნების დუშეთის შტაბის უფროსი დოდო ჩოხელიც ადასტურებს. ისევე განმარტებით, სოფელ ქვეშეთის სკოლის დირექტორი კამილა ხევსურიშვილი კოალიციის მხარდამჭერებს სკოლიდან შვილების დარიცხვით ემუქრება. მცხეთის საინფორმაციო ცენტრთან საუბარში ქვეშეთის სკოლის დირექტორმა არ უარყო, რომ მოსწავლეთა მშობლებს პირადობის მოწმობების წარდგენა მოსთხოვა, თუმცა რატომ ამაზე კომენტარი არ გაუკეთებია. სკოლის დირექტორმა უკომენტაროდ დატოვა მის მიმართ წაყენებული ბრალდებაც სკოლიდან ოპოზიციის მხარდამჭერთა შვილების შესაძლო გარეცხვის შესახებ. ამ დაბარება იყო თასანაურიდან, იბარებდა უბნის ინსპექტორი და დაშინება ხალხზე. ასვიზავთ, როგორც ქვეშეთის სკოლის დირექტორმა დაუბარა, პოლიციის ძალით ჩაიტანდნენ ამ პირადობებს. აქციიდან რომეთ მეორე დღისით პასპორტები ჩამაიტანეს და ჩამოდიდნენ. მინამდე არც მის პასპორტი გახსენები, არც დირექტორს, არც მილიციას დადვის არა. მიმის მერე ხდება ყველაფერი რა.
ინფოცხრის ჟურნალისტმა ეკატერინე დურგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ერთწოდებულ მედია ჯგუფის წევრობის მხრიდან ერთი კვირის განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა. ამავე საკითხზე გამოძიების დაწყება რეგიონულმა საინფორმაციო ცენტრებმაც მოითხოვეს. მათ საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართეს. გამოძიების დაწყებას ითხოვს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. შევიტანეთ სარჩელი ადგილობრივ პროკურატურაში ადამიანთა ჯგუფზე, რომლებიც ბოლო პერიოდში მუშაობის საშუალებას არ მაძლევენ. დარმიდა მოვლენებს გაუსწრო წინ, ალბათ ეს რამდენიმე დღეში გამოჩნდება, რამდენად დაცული შეიძლება ვიყო. ამ დღეების მანძილზე ჩვენ ხედავდა პატრული, საპატრულო პოლიცია, ასე შემდეგ და მათ რეაგირება კონკრეტულ ფაქტებზე ადგილზე არ გაუკეთებიათ და ეხლა ოფიციალურად მიმართეთ ადგილობრივ პროკურატურას და ვნახოთ რა იქნება. დაბა ასპინძაში რაგბის გუნდლომების მთავარი მწვრთნელი თემურ ტივაძე გაათავისუფლეს. ტივაძე აღნიშნავს, რომ მისი გათავისუფლება პოლიტიკური მოტივით მოხდა. გუნდლომების მთავარმა მწვრთნელმა ხელი მოაწერა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის მოთხოვნას. თემურ ტივაძის ვარაუდით სწორედ ეს გახდა მისი სამსახურიდან დათხოვნის მიზეზი. სპორტსკოლის დირექტორი ლევან მაზნიშვილი კი აცხადებს, რომ ტივაძემ თანამდებობა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. მოტივი იყო ძირითადად ჩადებული, რომ ბიძინა ივანიშვილს რომ ეკუთროდა საქართველოს მოქალაქეობა, მაგასთან დაკავშირებით ხელი მოაწერა. და ხელის მოწერასთან დაკავშირებით უკვე გამომიშვეს, რომ თქვენ უკვე პოლიტიკურ მოძრაობაში იქნებით, ალბათ ჩავთვალეს ეგრე და მითხრეს, რომ მაგასთან დაკავშირებით ხატ განთავისუფლებულია. მაშინ არც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური წევრი იყო არაფერი, და მოვიდა თვითონ პირადი განცხადება დაწერა. გამოთავისუფლეთო. გავათავისუფლე და წავიდა და მე რა მოხდა და რა არ მოხდა მაგასთან არ ვიცი არაფერი. ანალოგიური ვითარება სამტრედიაშიც ქართული ოცნების მხარდაჭერისთვის სპორტსკოლის მასწავლებლები გაათავისუფლეს. მიხეილ ქანთარიამ და ბადრი შენგელიამ შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის შესახებ ბრძანება უკვე მიიღეს. მათი განცხადებით გაათავისუფლების მიზეზი პოლიტიკური მოტივია. სპორტსკოლის დირექცია აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ქართული ჭიდაობის მწვრთნელი მასწავლებელი ერთი ვარ რაიონში და მოთავისუფლები, რომელიც ეროვნული სახეობაა, ხოდა არ არის ისეთი მწვრთნელი, რომელიც გაწარმართავს დღესდღეობით ამ სახეობას. მე აქტიური მხარდაჭერი ვარ კოალიცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსი და აქტიურად ვღებულობ მონაწილეობას მის საქმიანობაში და ეს არის მთავარი მიზეზი. დაკლავ სამტრედია მოსახლეობა ტყის გაჩეხას აპროტესტებს. ტყის მასივის ადრელზე ხელოვნური ტბის მოწყობა იგეგმება. ადგილობრივების თქმით, ტბის მოწყობა იმ ტერიტორიაზე შეიწირავს, რომელსაც საძოვრებად იყენებენ. ტერიტორია ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრებად ითვლება, თუმცა მიწის მოსწორება და ხეების გაჩეხა უკვე დაწყებულია. სამტრედიაში დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ერთ-ერთმა მკვიდრმა აკაკი ხუჭვამ ტყის მასივის ადგილზე ხელოვნური ტბის მოწყობა გადაწყვიტა. გაწმენდითმა სამუშაოებმა ტყის ის მიმდებარე ტერიტორია შეიწირა, რომელსაც მოსახლეობა საქონლის საძოვრად იყენებდა. აღნიშნული მიწის ფართი ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრებად ითვლება, თუმცა მიწის მოსწორებასთან ერთად ტყის გაჩეხვაც უკვე დაწყებულია. მოსახლეობა აცხადებს, რომ საძოვრის დაკარგვის გარდა ტბის მოწყობა მათ სახლებსაც პრობლემას შეუქმნის. რაღა ახალი მიკეთეთ მოსახლეობაში? რაცხა ორი იგი მაქ მეტრო მიწა იმას წყალში მახჩობს და კიდევ ახანი ხეები რომ იჭრება ქარი არ წამიღებს საბალახო მინდა გუშინ ჯერ რამ კაცრა ბაბა ჩვენ ის ხარ ლევანია ხი იგი საქონელს რო უყვამდეს მეტი შემოსავალი არაფერი არ გვაქვს და არ გექნება საბალახო არ გექნება საბალახო საქონელს ვერ უყოლიეს მე რა მაქვს ტერიტორია ოფიციალურად აკაკი ხუჭუას რომ არ ეკუთვნის, ამას მისი ინტერესების დამცველი ლევან გეგეშიძე წადასტურებს. არავის არა, ამ წუთში პირველადი დაინტერესებული პირი ვიყავით ჩვენ ამ მიწასთან დაკავშირებით. ყოველდღე ველოდებით აუხსნოს. ადგილობრივ თვითმმართველობაში კი ამბობენ, რომ ტერიტორია გაყიდულია და მის მფლობელს ყველა სახის სამუშაოს ჩატარება შეუძლია. ნამდვილადაა გაყიდული მე მგონი ვიღაცა პირველ არავის ხუჭუა არ ვიცით, ეს უფრო შეიძლება დაგინდეს, მაგრამ როგორც ასეთი ეკონომიკის დამინისტროს საძოვარზე არა გამოცხადებული ის და არ გამოცხადებული სასოფლო სამეურნეოზე რა. იმ შემთხვევაში თუ ტყის გაჩეხვა და გაწმენდითი სამუშაოები კვლავ გაგრძელდება, მოსახლეობა საპროტესტო აქციის გამართვით იმუქრება.
რამდენიმე დღეში ეუთო საპარლამენტო ასამბლეა საქართველოზე ახალ რეზოლუციას და ამტკიცებს. სიტუაცია საქართველოში, ასე ქვია დოკუმენტის პროექტს, რომელიც პოლონელმა დეპუტატმა მიხაილ შცერბამ მოამზადა. დოკუმენტით საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს საქართველოს მთავრობას, რომ 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ეუთოს რეკომენდაციებით უზრუნველყოს. პროექტის ავტორი მიესალმება საკონსტიტუციო რეფორმებს და საარჩევნო რეფორმების პროცესს, რომელშიც 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების თავისუფლებისა და სამართლიანობისთვის ოპოზიციური პარტიები არიან ჩართულნი. რეზოლუციის პროექტში ასევე ხაზგასმულია, რომ საქართველოში უნდა აღდგეს ეუთოს მისია, რათა ის საქართველოს ტერიტორიებზე ჩრდილოეთის მოსაზღვრე მხარეს დაძაბულობისა და კონფლიქტების პოლიტიკურ გადაწყვეტას დაეხმაროს. პროექტით ხაზგასმულია საქართველოს ტერიტორიული ინტეგრაცია და სუვერენიტეტი. ამავე დოკუმენტში ავტორი შეშფოთებას გამოხატავს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი ადამიანების ჰუმანიტარული არაჰუმანიტარული სიტუაციების გამო. ეთერში ახალი სამზე სახალხო დამცველის აპარატის სპეციალურ განცხადებას აქვეყნებს წუხელ დლდანის ციხეში მომხდარი ინციდენტის შესახებ გავრცელებული ინფორმაციის თაობაზე. ომბუდსმენი მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს და ფიზიკურ პირს შეიკავონ გადამოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლოა ზიანი მიაყენოს პატიმრებს, მათი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოიარეს დაწესებულების ყველა კორპუსი, არაოლობის ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება, ნათქვამია განცხადებაში. ცოხალ გვიან ღამით სოციალურ ქსელ ფეისბუქში გავრცელდა ინფორმაცია დლდანის მერვე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მომხდარ არაულობასა და დაწესებულებაში სპეციალური დანიშნულების რაზმის შესვლის თაობაზე, რომლებმაც პატიმრები ცემეს. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ინციდენტის შედეგად ორი ადამიანი გარდაიცვალა. ციხესთან ღამე პატიმრების ოჯახის წევრებთან ერთად ადამიანის უფლებების დამცველმა ნანა კაკაბაძემაც გაათენა, თუმცა კაკაბაძე ციხის შენობაში არ შეუშვეს, მან ვითარების გაკვლევა სახალხო დამცველს თხოვა. ისინი შევიდნენ ციხეში, საათზე მეტ ხანს იყვნენ დაახლოებით შიგნით. როცა გამოვიდნენ, მათ არანაირი ინფორმაცია არ მიაწოდეს არც ოჯახის წევრებს, არც ჩვენ, არც ჟურნალისტებს. ისე უეცრად გაქრნენ ტერიტორიიდან. ჩვენ უკავშირდებოდით, გურიანიუსი ჟურნალისტი უკავშირდებოდა პრეს-ცენტრის ხელმძღვანელს, ომბუდსმენისას, მაგრამ ის არ იძლეოდა ინფორმაციას, იძახოდა რამოდენიმე წუთში თვითონ გავავრცელებს. ჩვენ უხსნიდით მდგომარეობას, რომ ოჯახის წევრები ღელავენ და აქ არის ძალიან სერიოზული მღელვარება, მაგრამ ის ამ ინფორმაციას არ გვაძლევდა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტს გამოეხმაურა მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ის მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის დასუსტებისგან გადადგმულ ნაბიჯად შეაფასა. საია მოუწოდა პარლამენტს თავი შეეკავებინა მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესთან დაკავშირებით იმგვარი საკანონმდებლო რეგულირების დაწესებისგან, რაც ვერ უზრუნველყოფდა პარლამენტის მიერ საკონტროლო ფუნქციების სათანადო განხორციელებას. თუმცა კანონპროექტი პარლამენტმა გუშინ მეორე და მესამე მოსმენით მიიღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ყურადღებას ამახვილებს კანონპროექტის მიღების ტემპებზე და რეგლამენტის მოთხოვნების დარღვევაზე, რამაც მათივე აზრით დაინტერესებულ მხარეებს არ მისცა შესაძლებლობა მიეღოთ მონაწილეობა მის განხილვაში და წარადგინათ მოსაზრებები საკანონმდებლო ორგანოსთვის. ახალი მემარჯვენეები მედიკამენტებზე ფასის ზრდას აპროტესტებენ. პარტიის წევრების განცხადებით ხელისუფლება ორ კომპანიას, ავერსა და პსპს, განსაკუთრებულ პირობებს უქმნის. კომპანიები კი თავის მხრივ მედიკამენტების ფასებს ზრდიან. ახლების განცხადებით ფარმაცევტულ ბაზარზე მონოპოლიური მდგომარეობით ხელისუფლების წარმომადგენლები სარგებლობენ. პარტია ფარმაცევტული კომპანიებისთვის ანტიმონოპოლიური რეგულაციების ამოქმედებას მოითხოვს. ხელისუფლებას ინტერესი გააჩნია აი ამ კონკრეტული მედიკამენტების ფასნამატში. ის რომ სუპრასტინი, ის რომ ნოშპა 4-5 ლარად იყიდება, ამაში ამ ფაში 50% არის ხელისუფლების პოლიტიკური და ეკონომიკური ინტერესი. ჩვენ მივმართავთ ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს მონოპოლისტური მდგომარეობაში მყოფი ფარმაცევტული კომპანიების წახალისება. უარი თქვას მონოპოლისტური კომპანიებისადმი ლოიალურ დამოკიდებულებაზე. იმიტომ რომ მონოპოლისტური მდგომარეობა და ზოგადად მონოპოლია ქვეყანაში არის ძვირი წამალი, ძვირი საწვავი, ძვირი პროდუქტი და ზოგადად ძვირი ცხოვრება. მანანა ნაჭყპიამ ზურდიჩი გამართულ პრესკონფერენციაზე ახალ მთავრობას დენელთა ჩასახლებებში არსებული პრობლემებით დაინტერესებისკენ მოუწოდა. მისი თქმით, სამეგრელოს რეგიონში ასეულობით ჩასახლებებია დარჩენილი, სადაც რემონტი არ ჩატარებულა და დევნილებს უმძიმეს პირობებში უწევთ ცხოვრება. ნაჭყპიამ ყურადღება განსაკუთრებით ჭითაწყაროს დევნელთა ჩასახლებაზე გაამახვილა და მათი სასწრაფოდ განსახლება მოითხოვა.
მე მინდა მოუწოდო ახალ თავრობას, ბატონი ვანო მერაბიშვილის მეთაურობით, ქალბატონ დალი ხომერიკს, რომელიც ეხლახანს დაინიშნა ამ პოსტზე და პირველ რიგში ქვეყნის პრეზიდენტს. როგორც მან ჩასვა ავტობუსში თავისი მთავრობა და ჩაიყვანა და აჩვენა რა მდგომარეობაშია ერთი კონკრეტული სოფელი, ერთი კონკრეტული სკოლა ჭიათურის რაიონის სოფელ ხრეიჩი. აი ასე ქალბატონი დალი, ბატონი ვანო უნდა ჩამობრძანდნენ და უნდა ნახონ რა მდგომარეობაშია დევნილთა ჩასახლებები და რა მდგომარეობაში ცხოვრობს ხალხი. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრმა საზოგადოებას დიალოგის ახალი ფორმატი შესთავაზა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ალეკო მამიშვილმა სამოქალაქო საზოგადოებისა და ოპოზიციური პარტიების შეკითხვებს უპასუხა. ადგილობრივი ბიუჯეტის პრიორიტეტები, საკრებულოს საქმიანობების გამჭვირვალობა, თვითმმართველობის მოხელეთა შერჩევა, მომსახურეთა რიცხვის ზრდა საარჩევნო წელს. ეს იმ საკითხების მოკლე ჩამონათვალია, რომელზეც დისკუსია ორი საათის განმავლობაში გრძელდებოდა. ის მოვლენები, რომელიც ამ შეხვედრის მიმართ მე პირველად ჰქონდა გადასული და გამართლდა, კერძოდ ის, რომ შეხვედრას მთელი ხაზი გარდევდა ხაზად ის, რომ საკრებულო ხალხმრავალემ პრინციპში თავი არის და ობიექტური მიზეზები საუბარს. საშუალება მომეცა ამ შეხვედრაზე გამეცა პასუხი მათი შეკითხვისათვის, რომელიც დღესათვის საზოგადოებაში მომწიფდა და საზოგადოებას აინტერესებს. თქვენო ვიყავი კონკრეტული თითოეული საკითხის მიმართ. ბათუმში ანბანის კოშკის ასაშენებლად გასულ წელს ბიუჯეტიდან 62 მილიონი ლარი გამოიყო მისი მფლობელი ბათუმის მერია, რომელმაც კოშკი მართვის უფლებით ბულვარს გადასცა. უცნობია ვისი განკარგულებით, მაგრამ ამ კოშკს ჯერჯერობით ერთადერთი მოსარგებლე ტელეკომპანია რუსთავი ორი ყავს. ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით, სახელმწიფო ბიუჯეტით აშენებული შენობა კერძო კომპანიამ ყოველგვარი სამართლებრივი დოკუმენტის რეფორმების გარეშე გამოიყენა. რუსთავი ორში ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ და ამის მიზეზად ტელეკომპანიის იურისტის შვებულებაში ყოფნა სასახელებელი. სახელმწიფო დაცვის თანამშრომლები ანბანის კოშკის შენობაში არ გუშვებენ მიზეზად დაზიანებულ ლიფტს და უფროსის ბრძანებას ასახელებენ. მიდის სარემონტო სამუშაოები და ხო შეიძლება რომ გაფუჭდეს ლიფტი. ეს არის გაფუჭებული ამ მდგომარეობაში კეთდება. ბათუმში ანბანის კოშკის ასაშენებლად სახელმწიფო ბიუჯეტიდან 60 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. თუმცა ამ შენობის ჯერჯერობით ტელეკომპანია რუსთავი ორი სარგებლობს. სხვებისთვის კი ამ შენობის კარი ჩარასულია. ანბანის კოშკის მფლობელი ბათუმის მერია, რომელმაც კოშკი უზუფრუქტის წესით ბათუმის ბულვარს 10 დღის წინ გადასცა, მაგრამ ვიდრე მართვის უფლებით ბათუმის მერია სხვას მისცემდა ანბანის კოშკით, უკვე ისარგებლა ტელეკომპანია რუსთავი ორმა. მერიის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით სახელმწიფო ბიუჯეტით აშენებული შენობა კერძო კომპანიამ ისე გამოიყენა, რომ რაიმე სამართლებრივი დოკუმენტი არ არსებობს და არც თანხა გადაუხდია სარგებლობისთვის. რუსთავი ორი ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებს მიზეზად ტელევიზიის იურისტის შვებულებაში ყოფნას ასახელებს. რუსთავი ორმა განახორციელა და ახორციელებს მაუწყებლობას ამ ობიექტიდან. ამ ეტაპზე წერილობით დოკუმენტი არ არსებობს, თუმცა ფაქტი არის ფაქტი, სარგებლობდა და ახორციელებდა მაუწყებლობას. ამ ფაქტს უკანონოს უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი მაია ქათამაძე. ლობის უფლების გადაცემის შემთხვევაში აუცილებლად უნდა არსებობდეს აღმასრულებელი ორგანოს მერიასა და ასევე დაინტერესებულ პირს შორის წერილობითი ხელშეკრულება. ის საფუძველზე მაუწყებლობდა რუსთავი ორი ანბანის კოშკიდან ეს კითხვა საკრებულოს ხდომაზე ირაკლი ჩავლეიშვილმა რამდენჯერმე დასვა. წერილობით ქალაქის მერსაც მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღია. ოპოზიციონერი დეპუტატი იმასაც აპროტესტებს, რომ 62 მილიონიანი ქონება განსაკარგად ბულვარის ადმინისტრაციას გადასცეს. შიგნით შესვლას კი მხოლოდ რუსთავი ორის ჟურნალისტები ახერხებენ. მე მაქვს გონივრული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსთავი ორი მალავს თავის გადასახდელებს, იმიტომ რომ არ არსებობს ხელშეკრულება რის საფუძველზე, სადაც უნდა მომხდარიყო გადაცემა აი ამ ანბანის კოშკიდან. ანბანის კოშკის სიმაღლე 130 მეტრია. შიგნით დაგეგმილია სატელევიზიო სტუდიების, რესტორნისა და კაფე ბარების მოწყობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში სერტიფიკატები გადასცეს საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების მეხანძრე მაშულთა სპეციალური პროფესიული გადამზადების კურსდამთავრებულებს. კურსზე ჩარიცხულმა 25 სტუდენტმა სწავლა წარმატებით დაასრულა. კურსდამთავრებულებს სიგელები აკადემიის რექტორმა დავით აფრასიძემ გადასცა. მთავარი ფუნქცია ამ გადამზადების კურსებისა არის, რომ მისცეს მეხანძრე მაშველებს ის ძირითადი ცოდნა, როგორც თეორიული, ასევე ძალიან ხაზგასმით არის პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავებაზე მიმართული ეს კურსი და დაიწყეს კურსები აჭარის რეგიონიდან. 25-მა კაცმა გაიარა წარმატებით 9 კვირიანი კურსი და გაგრძელება და შემდეგ მოიცავს საქართველოს ყველა რეგიონს. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღეც და საერთოდ ეს კურსის გავლაც, იმიტომ რომ შევიძინეთ სპეციალური ცოდნა, სპეციალური გადამზადება გავიარეთ სამაშველო სამსახურის ხრივ
შევეცდებით გამოვიყენოთ სამსახურში, ხალხის სამსახურში და შევუწყოთ ეხმაურებიანს. მართლმადიდებელი ეკლესია იონე წინასწარმეტყველის შობის დღეს აღნიშნავს ღრმა იონე უდაბნოში იზრდებოდა. იესო ქრისტეს გამოჩენამდე იგი ხალხს სინანულისკენ მოუწოდებდა და მათ იორდანეს წყალში ნათლავდა. იონე ნათლისმცემელს თავი ჰეროდეს ბრძანებით მოკვეთეს. ერთმანეთის დახმარებით საქართველო გადარჩება. ბრძანა კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ იონე ნათლისმცემლის შობის სახელობის ტაძარში ჩადაგებისას. წმინდა იონე წინასწარმეტყველის შობის დღესასწაულთან დაკავშირებით ამჭალაში იონე ნათლისმცემლის შობის სახელობის ტაძარში დღეს სადღესასწაულო წირვა ეპისკოპოსმა იაკობმა შეასრულა. წერვის დასრულების შემდეგ ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მიბრძანდა და პარაკლისი გადაიხადა. პარაკლისის დაწყებამდე უწმინდეს მამრეულს ხადაგებით მიმართა. ნაცხადებს ჩვენ თავს, რომ ვართ მართლმადიდებლები, მოღვაწეები და სინამდვილეში ძალიან შორს გავართ ჩვენ სულიერი ცხოვრებიდან. მაგრამ ამავე დროს ფიქრობთ, რომ იმდენად მოწყალია უფალი, იმდენად დიდია მისი სიყვარული, რომ უფლის წყალობა და უფლის სიყვარული ფარავს ჩვენს სოდრებს. პატრიარქი მობრძანდა დღეს ამ ტაძარში და რუსულობს ქართველი ერისათვის და სრულიად საქრისტიანოსათვის, ულოცავ მთელ საქართველოს კიდევ ერთხელ და ყოველ თქვენგანს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარტოთ. 50-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა რუსეთში კრასნოდარის მხარეში მომხდარი წყალდიდობის შედეგად. ძლიერი წვიმების გამო დატბორილია კრემსკი და ნოვოროსიისკი ქალაქებში პარალიზებულია მოძრაობა. სტიქიის შედეგად დაზარალებულია 13000-ზე მეტი ადამიანი. მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი. თხუთმეტი ადამიანი დაიღუპა და 20-ზე მეტი დაშავდა უკრაინაში ჩერნიგოვსკის ოლქში მომხდარი ავტოავარიის შედეგად. სამგზავრო ავტობუსის მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და გზიდან გადავიდა. ავტობუსში სულ 51 ადამიანი იმყოფებოდა. დაღუპულები რუსეთის მოქალაქეები არიან. ავტობუსი ფსკოვიდან კიევის მიმართულებით მოძრაობდა. ნატოს არაწევრი სახელმწიფოებიდან ავღანეთი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მთავარ მოკავშირე სახელმწიფო დასახელდა. ბარაკ ობამას გადაწყვეტილება ქაბულში ვიზიტად მყოფმა ჰილარი კლინტონმა ავღანეთის პრეზიდენტ ჰამიდ ქარზაი ცაცნობა. ამ შეტყობინებით ვაშინგტონი ომში ჩართული ავღანეთის მიტოვებას არაპირებს. სახელმწიფო მდივნისა და ავღანეთის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ იაპონიაში დონორთა კონფერენცია გაიმართება, სადაც ქაბულისთვის დახმარების გამოყოფაზე იმსჯელებენ. That President Obama has officially dedicated. მინდა განმაცხადო, რომ პრეზიდენტმა ობამამ ავღანეთი ოფიციალურად აირჩია მთავარ მოკავშირედ, როგორც ნატოს არაწევრი სახელმწიფო. ავღანეთის მომავლისადმი ჩვენი მხრიდან ეს არის ძლიერი და სიმბოლური ვალდებულება. ავღანეთს აქვს გეგმა, რაც ეკონომიკური რეფორმების გატარებას, ვაჭრობის განვითარებას, ინვესტიციების მოზიდვასა და კორუფციასთან ბრძოლას გულისხმობს. მინდა განმაცხადო, რომ ინსტიტუციების მშენებლობაში პრეზიდენტ კარზაის ყოველთვის ექნება ჩვენი მხარდაჭერა. 60 წლის შემდეგ ლიბიაში პირველი თავისუფალი არჩევნები ტარდება დღეს და ხვალმოსახლეობა საავტონომდებლო ორგანოს აირჩევს. ძალადობის გამო საარჩევნო უბნებთან მობილიზებული არიან სამხედროები. დღეს დილით უცნობმა პირებმა ვერტმფრენი დაცხრილეს, რომლითაც არჩევნებისთვის საჭირო დოკუმენტები და ნივთები გადაჰქონდათ. ინციდენტის შედეგად საარჩევნო კომისიის თანამშრომელი დაიღუპა. რამდენიმე ქალაქში კი საარჩევნო უბანი დაარბიეს და დაწვეს. საცურაო კოსტუმში გამოწყობილმა ნიუ-იორკელებმა ცენტრალურ პარკში მარათონული შეჯიბრება მოაწყვეს. სირბილში ასობით ადამიანი მონაწილეობდა. ყოველწლიური შეჯიბრება ორი დღე გრძელდება. მონაწილეობა მანჰეტენზე თითქმის 3 კილომეტრის შესონების გარეშე დაფარეს. შეჯიბრებში სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები არიან ჩართული. ძალიან ცხელა, მაგრამ ასეთ დროს საცურაო კოსტუმებში სირბილის სასიამოვნოა. ეს მარათონი პატარა ტრადიციას ავით ჩამოყალიბდა. ასეთი შემთხვევა ყოველ დღე არ ხდება და ვერც გამოდგება. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით. ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით. აგროლოდეთ.